გამარჯობა, თქვენ გვყურებთ. გავაგრძელოთ SQL საბაზისო ვიდეო კურსის თემები და ამ გაკვეთილში ჩვენ ვისაუბრებთ exception-ებზე, ანუ გამონაკლისები, შეიძლება ითქვას პირდაპირ თარგმანით. რას ნიშნავს და როგორ გამოვიყენოთ ეს, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვნახავთ და დავიწყოთ თავიდან, ესე იგი, რა საჭიროა ეს. Ну, კოდის წერისას ხშირად შეცდომები ხდება ხოლმე, ხო? ანუ უფრო მეტ დროს პრინციპში ახლა პროგრამისტები ხშირად ხარჯავენ შეცდომების გასწორებაზე, ვიდრე თვითონ შეიძლება კოდის წერაზე. Ну, არის ეს ჩვეულებრივი მოვლენა გარკვეულ ზოგ შემთხვევებში, ასე ვთქვა, და ჩვეულებრივი ამბავი. და როდესაც აი მაგალითად დავწერეთ რაღაცა ფუნქცია, ხო, აქამდე ჩვენ წერდით გარკვეულ ფუნქციებს SQL ენაზე და PLPG SQL-ში, ხო? არ არის ეს ფუნქციის დაწერა გარანტია იმისა, რომ ამ ფუნქციაში მოფრენილი არგუმენტი, გამოგზავნილი თქვა ოპერატორის მიერ, user-ის მიერ, იქნება კორექტული. მე ამას გაჩვენებთ ახლა და ნახავთ ამ მომენტს. ესე იგი, მაშინ რა ვქნათ, ხო, გარკვეული პრობლემა შეიძლება შეიქმნას და ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვიყენოთ exception-ები, ხო? ანუ პირდაპირ აი ესე გამოვიყენებ მე ამ სიტყვას, ვინაიდან პირდაპირ ქართული თარგმანი შეიძლება კონტექსტში არ ჯდებოდეს. და გარკვეული, ესე იგი, exception-ები გვეხმარება ზოგ შემთხვევაში, შეიძლება ფუნქციის გაჩერება იყოს საჭირო და გარკვეული message-ის დაბრუნება მომხმარებლისთვის, user-ისთვის, იგივე developer-ისთვის შეიძლება, რომ რაღაც მინიშნება მივცეთ. ხო და აი ეს exception-ები, რასაც საუბრობ, არის PLPG SQL-ში, ჩვეულებრივ SQL-ში, როგორც ვიცი, არ არის. მოდით ვნახოთ რა ვარიანტებია ამ exception-ების, ხო? იმიტომ რომ არის განსხვავებებიც. არის განსხვავებებიც და არის გარკვეული ნიუანსებიც. დავიწყოთ. ესე იგი, პირველი რაც ჩვენ გვინდა, თავის მხრივ არსებობს ასეთი ну, ჯერ exceptions, მოდით დავწეროთ exceptions, ხო, თემა არის exceptions. მაგრამ სანამ exception-ამდე მივალთ, არის ასეთი raise ოპერატორი, რომელიც აღძრავს, ასე დავარქვათ, აღძრავს გარკვეულ message-ს. გარკვეული message-ი შეიძლება იყოს მითითება, შეიძლება იყოს მინიშნება, warning, გაფრთხილება, შეიძლება ჩვეულებრივი ლოგი იყოს, შეიძლება იყოს აი exception-ი, აი გამონაკლისი, შეცდომის გამოძახება, ასე ვთქვათ, ხო? რატო არის ეს საჭირო, ცოტა ხანში მივხვდებით. თვითონ კონსტრუქცია დაახლოებით ესე გამოიყურება, level, ну, ეს დონე, დონეებს ახლა ჩამოგიწევთ ცოტა ხანში, რას ნიშნავს ეს დონე. აქ თვითონ message-ი, ხო, რა რაზია საუბარი, ну, შესაბამისი ცვლადით ჩვენ აი ესეთი პროცენტით უკვე გამოგვიყენებია აქ, ვთქვათ, argument, ხო, რაღაც argument. აი აქ ჩაჯდება ის არგუმენტი, რომელიც უნდა იყოს ამ message-დან ერთად, ამასაც ამ კონსტრუქციასაც ვნახოთ. Raise, ესე იგი, იძახებს, იწევს. ესე იგი, იწევს გარკვეულ გარკვეული სიტუაციისას რაღაც მინიშნებას, ესე იგი, შეცდომის გამოტანას და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ რა ვარიანტები გვაქვს, ხო, და ну про მიხვდებით, რა ზის არის საუბარი. ესე იგი, level, როდესაც ვიძახით აი ეს ფიგურ კვადრატულ ფრჩხილებში, რაც ჩავსვი. კვადრატულ ფრჩხილებში თვითონ კოდის წერისას არ არის საჭირო, უბრალოდ აქ მითითებულია, რომ ეს level არის გარკვეული, ესე იგი, მოდი დავარქვათ ასე. შეცდომის სერიოზულობის, მოდით ასე დავარქვათ, სერიოზულობის დონე. აი ესე უფრო კონტექსტურად სწორად ჭირს. მოდით ვნახოთ რა დონეებია. ესე იგი, შეცდომის სერიოზულობის დონეებიც არსებობს, ხო? და პირველი არის debugging დონე, სადაც აბსოლუტურად მთელი ლოგები არის გამოტანილი, აბსოლუტურად ყველა მოქმედება. debug ლოგები, როგორც წესი, არის ძალიან ну, ზედმე უხვი და ზოგ შემთხვევაში ზედმეტობაა, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა მოქმედება ფაქტიურად იქნება გამოტანილი ეკრანზე ან ფაილში, ან სადაც იქნება მიდიტება ამ დებაგინგის, ხო? ჩაწერის ან დაპრინტვის, ხო? გარდა ამისა, შემდეგი დონე არის ლოგირების დონე, ну, აქ საუბრობ ჩვენ PLPG SQL-ის raise-ზე ამ შემთხვევაში. არსებობს info-დონე. info-დონე არის ჩვეულებრივი ინფორმაციული დონე. საერთოდ რაღაც ინფორმაცია დამატებითი. არის notice, მითითება, ასე იგი
მითითების დონეც არსებობს, ну რაღაცა შეიძლება დამატებით არა ინფორმაცია, არამედ მითითება იქნას მიცემული იუზერისთვის ან ოპერატორისთვის, ვინც მუშაობს ამ კოდთან. არსებობს warning დონე, გაფრთხილების დონე, warning, ხო? ну, აი თქვათ, მაგალითად, ხშირად warning-ებში არის თქვენი ვერსია ამ ამ პროდუქტის მოძველდა, ხო, განაახლოთ. აი ასეთი ვარიანტიც შეიძლება იყოს. და უშუალოდ exception done უშუალოდ იძახებს შეცდომას, გამონაკლის და გაჩვენებთ, რა თქმა უნდა, exception done-ს დღეს. ესე იგი, exception done-ს აქვს უნარი გააკეთოს მიმდინარე ტრანზაქციის შეჩერება. ახლა ეს გაუგებარი შეიძლება იყოს თქვენთვის, აი მიმდინარე ტრანზაქციის შეჩერება, რასაც შეჩერ ტრანზაქცია არ არის. ხო, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ერთ-ერთ გაკვეთილზე ცოტა მოგვიანებით. და ტრანზაქციას მოკლედ გეტყვით, რომ გარკვეული ნაბიჯების ერთობლიობა საბოლოო ჯამში უხეშად რო თქვა, გვაძლევს ტრანზაქციას, ხო? და ესე იგი, ეს ნაბიჯები, რომ ამ ნაბიჯებიდან რომელიღაცა მაინც თუ ჩავარდა, მაშინ მთელი ტრანზაქცია უკან, ესე იგი, გაუქმებულად ითვლება და უკან მოხდება გადახვევა პირობითად ასე და ჩვენ ამაზე ბევრს ვისაუბრებთ შესაბამის გაკვეთილზე, მაგრამ exception-ს ახლა დავიმახსოვროთ, აქვს უნარი ეს ტრანზაქცია შეაჩეროს, abortion გააკეთოს, ანუ და მოკლედ rollback-ი გააკეთოს გარკვეული step-ების, ხო, ნაბიჯების. გარდა ამისა, სასურველია რომ ვიცოდეთ, რომ არსებობს ლოგირების ესე იგი დონეების განსაზღვრელი ასეთი параметრი log min messages, რომელიც არეგულირებს სერვერში რა დონის ლოგები ჩაიწეროს, ხო, რა დონე ჩაიწეროს, რა ლეველი, ხო, ესეთი ვარიანტები არის. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ეს ვარიანტი ავტომატურად გამოყენებადია, არა? არ არის ეს გამოყენებადი, მაგრამ ამ message-ით ჩვენ ამ პარამეტრით უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია, ну, მაგალითად, რაღაც მსგავსი ესე დავწეროთ, რომ მე სერვერზე მინდა მხოლოდ info დონის ლოგები მქონდეს, ხო, მესიჯები მქონდეს ან სხვა. ამიტომ ამ პარამეტრით ეს სერვერის მხარეს რეგულირდება. თუმცა სერვერის მხარეს ერთია, მეორე არის კლიენტის მხარე, ვინც request-ს აკეთებს, ვინც მოთხოვნას აკეთებს სერვერისკენ, მანდაც შეგვიძლია ამ ლოგირების ამ აღნიშნების დონე განსაზღვროთ და ეს პარამეტრი გამოიყურება AS client min messages, ხო? ეს სასურველია უბრალოდ ზოგადი ცოდნისთვის, რომ დაიმახსოვროთ. და მნიშვნელოვანი პარამეტრებიდან, მნიშვნელოვანი, ესე იგი, ჩვენ ვნახავთ ამ დღეს არსებობს კიდევ hint და error code. ესე იგი, hint არის მითითება, ნახავთ, გაჩვენეთ მაგასაც პრაქტიკაში, მითითება თუ რა შეცდომა მოხდა და რის გამო მოხდა, თქო, შეცდომა დამატებითი წახმარება, ასე თქვა, იუზერისთვის მესიჯად გამოა. და error code, error code უბრალოდ კოდის მთელი რიცხვის მინიშნება, მითითება, error code-ების დახმარებით უფრო შესაძლებელია კონკრეტული სიტუაციის განსაზღვრა, ხო, კონკრეტული ავარიული სიტუაციის განსაზღვრა, აი თუნდაც თუ კონდათ შეხება იგივე Windows-ზე ან სხვა ოპერაციულ სისტემაზე გარკვეული შეცდომა მოხდა ოპერაციულ სისტემაში და გამოდის რაღაც შეტყობინება, რომ მოხდა ესა და ეს შეცდომა, მისი კოდი არის AES. ხო, ზუსტად AES-ეთ error code-ებზეა საუბარი. შემდეგ თუ ამ error code-ს თქვათ, იგივე დაგუგლავთ, ნახავთ დაწვრილებით განმარტებას, რომ ეს შეცდომა არის ამიტომ. ამიტომ error code-ების მინიჭება ხშირ შემთხვევაში უფრო გვეხმარება გავარკვიოთ დიდ სისტემებში, დიდ პროგრამებში, ზუსტად რასთან გვაქვს საქმე და არა ზოგადად. ხო, ეს hint-ი და error code-ი გამოიყენება using ოპერატორის დახმარებით. აი მაგალითად შეიძლება ეს ყველაფერი გამოიყურებოდეს ასეთი კონსტრუქციით race. აი აქ რაღაცა შეტყობინება, ვთქვათ invalid number, რაღაცა მცდარი რიცხვი შეიყვანეთო, ვთქვათ აქ ძიმის შემდეგ უშუალოდ ეს number, ვთქვათ ეს ცვლად მიწოდებულია შესაბამისად, ხო, აი ამ პროცენტის ნიშანზე ჩავარდება, პროცენტის ნიშნის ადგილას ჩავარდება მიწოდებული user-ისგან გარკვეული რიცხვი, ვთქვათ რაღაცა რიცხვი არ არის სწორი, ჯერ არ აქვს მნიშვნელობა რა რიცხვია ეს და შემდეგ წერთ მთელ ამ კონსტრუქციას using hint და აქ please check your number, ხო? ან რაღაც, ხო? ან თქვათ თქვენი რიცხვი მეტია რაღაცაზე. ამას უფრო პრაქტიკაზე ვნახავთ ახლა. Check-ს არასოდეს.
პრაქტიკაში ვნახოთ ამას და უფრო მივხვდებით. მაგრამ using hint, ესე იგი using is დახმარებით, ეს hint-ი მითითება, წახმარება, ასე ვთქვათ. და ბოლოსში შეგვიძლია ასევე error code, ხო? Error code, ბოდიში, error code. ხო, ეს მოკლედ ასე იწერება. და აქ რამე კოდია, ვთქვათ, ასეთი კოდი, რომელიც იქნება ამ კონკრეტული შეცდომისთვის ერთგვარი იდენტიფიკატორი, მოდით ასე დავარქვათ. გავაგრძელოთ ახლა ჩვენ პრინციპში რაც ვისაუბრეთ ეს ყველაფერი raise-ის კონტექსტში უნდა განვიხილოთ და თვითონ კონსტრუქცია, თვითონ exception-ის კონსტრუქცია, აი რაღაც შეცდომის გამოჭერა თუ გვინდა, გამოიყურება შემდეგნაირად. კონსტრუქციას დაგიწერთ, რა თქმა უნდა მაგალითსაც ვნახავთ. exception when შემდეგ რაღაც პირობა condition, რაღაც პირობის მიხედვით თუ ესე იგი მოხდა რაიმე შეცდომა others, ამასაც ვნახავთ, ამ others-საც გაჩვენეთ, machine handling logic, ხო? ესე იგი დამუშავებელი ლოგიკა. თუ ეს შეცდომა ესე გადმოხდა, მაშინ აი ეს ლოგიკა დაამუშავებს ამ შეცდომას. ეს handling logic შეიძლება დიდი ბლოკი იყოს, აქ უბრალოდ არის კონსტრუქცია ამ გამოსახულების ნაჩვენები. მაგრამ აქვე უნდა იცოდეთ, რომ exception-ის გამოყენება, ახლა საუბარია PLPG SQL-ზე, აგდებს სისტრაფეს, კოდის სისტრაფეს. ამიტომ ესე იგი თუ შესაძლებელი exception-ის გამოყენების არიდება, მაშინ ჯობია აერიდოთ და ეგის გარეშე სხვანა ალტერნატიულად გადაწყვიტოთ, თქვათ, ესა თუ ის პრობლემა. თუმცა ნუ ზოგ შემთხვევაში სასურველია აი მაინდა-მაინც exception-ის გამოყენება და ვერ გავექცებით მაგას, მაგრამ კოდის შემსრულების სისტრაფეზე მოქმედებს ეს. დაიმახსოვრით. მოდით ახლა უშუალოდ განვიხილოთ რაიმე კოდი, მე დავწერ რაღაცა ფუნქციას, რომელიც ვთქვათ ასაკს ითვლის ან რაღაცა მსგავსი და მან განსაზღვროთ ჩვენი სიტუაცია. მე გადავალ PG admin-ში, თქვენს გადადით, დაუკავშირდით ნებისმიერ ბაზას, ჩვენთვის ახლა არ აქვს მნიშვნელობა რომელ ბაზას დავიმშვენოთ, იმიტომ რომ ცალკე ფუნქციას დავწერ და ამ ბაზაში query tools გამოვიყენებ, დავწერ რაღაცა ფუნქციას, რომელიც არანაირ კავშირში არ იქნება ამ ბაზის ცხრილებთან, უბრალოდ სავარჯიშოდ გამოვიყენოთ რაღაცა ბაზა. ესე იგი, პირველი ჩვენ რაც გვინდა, შევქნათ ეს ფუნქცია და წერთ create fun or replace, იყოს შეიძლება დაგჭირდეს მე create or replace function. ვთქვათ h calc დავარქვათ, ან calc h, ну არ აქვს მნიშვნელობა. ასაკის გამოთვლილი ფუნქცია, რომელიც არგუმენტის სახით ვთქვათ მიიღებს bdate ან birthdate, ხო? დაბადების წელს, რომელიც იქნება integer ტიპის. და ეს ფუნქცია returns დააბრუნებს integers, ასაკს დააბრუნებს, თქვათ, და ჩვეულებრივი კონსტრუქცია, რასაც ვაკეთებდით აქამდე, ესე იგი ჩვენ გვინდა PLPG SQL language, PLPG SQL, ხო, იბეთონო. კიდე რა გვინდა? მოდით დავწეროთ ახლა უშუალოდ ცვლადი declare. ცვლადს გამოვაცხადებ, ეს ცვლადი იქნება h, ეს ცვლადი იქნება h და იქნება integer ტიპის. ნუ ასაკი უნდა დააბრუნოს ამ ფუნქცია. გადავაგზავნებ დაბადების წელს და დააბრუნებს ასაკს. პრიმიტიული ფუნქცია, არაფერი განსაკუთრებული. მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს აი exception-ების კონსტრუქცია. begin და end თავისთავად გვინდა, რა თქმა უნდა, არაფერი არ იცვლება ამ მხრივ. და ჩვენ აქ ესე იგი გვინდა გარკვეული ლოგიკა შევასრულოთ. ლოგიკა და ლოგიკა გამოიყურება შემდეგნაირად, თქვათ h უდრის b, ესე იგი, მოდით დავწერმე სტატიკურად მიმდინარე წელს, ისე დინამიურადაც შეიძლება მიმდინარე წელს გამოთვლა. სტატიკურად დავწერ, რომ შორს არ წავიდეთ. birth date. ხო, მე 2020 გამოვაკლებს user-ის მიერ მიწოდებულ დაბადების წელს და ნუ ჩააგდებს h ცვლადში. მიანიჭებს h ცვლადს. ნუ აქ ხა გატოლება რო არის, შეგვიძლია ასე ვორწერტილით, მინიჭება გავაკეთოთ. ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ. ამის შემდეგ რა გვინდა? ამის შემდეგ ჩვენ გვინდა ეს h-ი დავაბრუნოთ, ხო? return
page დავაბრუნოთ. უკან ტანში გამოთვლილი ასაკი, გამოთვლილი ასაკი. ისე ასეთი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, არ არის ოპტიმალური. ეს გამოთვლა იმუშავებს მხოლოდ მიმდინარე წელს, 2024 წელს, ახლა მომავალ წელს ეს ფორმულა, რა თქმა უნდა, არ იმუშავებს, იმიტომ რომ უკვე არასწორი იქნება. ამიტომ 2024-ის გაწერა შეიძლება უფრო დინამიურად სისტემიდან რომ ამოვიღოთ ეს მნიშვნელობა, ეს სხვა საკითხია და ახლა ამაზე არ მინდა მე ყურადღების გადატანა. უბრალოდ გაითვალისწინეთ, გაფრთხილეთ, რომ ეს არ არის იდეალური, მაგრამ ჩვენ არც გვაინტერესებს ახლა ეს მხარე. შემდეგ გამოვიძახოთ ეს ფუნქცია select გადავარქვი age calc და გადავაგზავნოთ, ну, მაგალითად, აი 2000-ში დაიბადა ვინმე პიროვნება, ხო? მოდით შევქმნათ ეს ფუნქცია ჯერ. Return age, ხო, აქ მე წერტილმძიმე გამომრჩა ისე. წერტილმძიმე არ გავიწყდება. ფუნქცია შეიქმნა, ძალიან კარგი. ახლა დავასელექტოთ და ვნახოთ. ვნახოთ რაშია საქმე. ხო, ჯერ ერთი მე რატომღაც არასწორად დავწერე birthday-ით, ეს აქ ესე იგი ეს არგუმენტი რატომღაც t გამომჩა. Ну, კი ბატონო, არ არის პრობლემა, კიდევ ერთხელ შევნათ, ესე იგი, კარგი. აქ როდესაც ასეთი პრობლემები ჩდება, ფუნქცია არასწორად შევიტანე და მისი გადაკეთება საჭირო, გარკვეულ სიტუაციებში უფრო მოსახერხებელია დადროპოთ ეს ფუნქცია, ბარემ გავიხსენებთ ამასაც. Drop function age calc, ხო, გადავაკეთე ეს ფუნქცია, ამიტომ დავდროპავ, წავშლი და თავიდან შევქნი მას. ბატონო, ორჯერ დავაჭირე იქ. ფუნქცია ახლა შექმნილია, ძალიან კარგი. წესით და რიგით, აი დამიბრუნა 24. Ну, 2024 минус 2000, დავაბრუნეთ 24. ეს ყველაფერი გასაგებია და პრიმიტიულია და მარტივია, ხო? მაგრამ აქ საქმე რაშია? სინამდვილეში ეს ფუნქცია შეიცავს ხიფათს, ანუ იმ ხრივ რომ აი აიღებს პიროვნება და გადააგზავნის 2000-ის მაგივრად 2025-ს და მივიღებთ რას? მომავალ წელს აგზავნეს და მივიღეთ მინუს 1, რას აბსოლუტური ნონსენსია ასაკის გადმოსახედიდან, ხო? მინუს 1 წლის პიროვნება ან მეტი, ხო, ცოტა ის არის. უცხოა, რბილად რო ვთქვა. ხო და ასეთ შემთხვევაში რა ვქნათ, ხო? თვითონ ფუნქციას სინტაქსურად, ლოგიკურად სწორაწერია, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ მოფრინავს არგუმენტი, რომელიც არ უნდა არ არის სწორი, ასე დავარქვათ და მისახედია ეს ამბავი. ამისთვის შემოგვაქვს ზუსტად აი ეს შემოწმებელი პარამეტრები და გავაკეთებით ამას შემდეგნაირად. If, იმოდით დავწერ პირობას. If to ესე იგი birth date მეტია, ვთქვათ 2024-ზე, იყოს 2024, ვთქვათ რომ წელს დაიბადა, აი 0, აი ახლა დაიბადა, ხო, 0 ნულოვანი მნიშვნელობა გვაწყობს, არ არის პრობლემა. თუ ესე იგი მეტია 2024-ზე ეს birthday-ი, then machine ეს გამოთვლა, რა გვინდა. Machine აქ ხდება შემდეგი რამ, ესე იგი race machine აღძარი exception, შეცდომა exception. Და გავაფორმოთ birth date should not be more than, ну, რაღაცა, ხო, ასეთი შეტყობინება, რომ აი დაბადების birth date, ну, ამ შემთხვევაში years-ზე საუბარი, ხო? დაბადების წელი ჩავთვალოთ, ახლა შეგვიძლია მივაწეროთ year კონკრეტულად. თუ ესე იგი მეტია 2024-ზე, მაშინ ეს exception-ი გადმოხდება, აი ესე დავარქვათ და აქ ბიუთითოთ you past თქვენ გამოაგზავნეთ აქ პროცენტის ნიშნით, შევამზადებ. თქვენ გამოაგზავნეთ, ესე იგი birth, ზოგადად ვწერო birth date, ხო? ესა და ეს using hint, ბარემ hint-საც გამოვიყენებ, ხო? ესე იგი მინიშნება დამხმარე კომენტარი, ასე ვთქვათ. ესე იგი ეს არის უშუალოდ შეცდომის message-ი, ხოლო აქ არის მინიშნება როგორ jobs, ვთქვათ, ხო? Please
enter. Ესე იგი b date, მოკლედ დავწერ b date less than 24, ხო? ამაზე ნაკლები შეიტანეო, რა ვიცი. ამაზე ნაკლები შეიტანო, 24-ზე ნაკლები შეიტანო. და აქვე მძიმის შემდეგ შეგვიძლია განსაზღვროთ error code-იც. პრინციპში მე შემიძლია ჩამოვიდე. პარემაკ დავწერ error code, error code-ი. თქვათ ამ შეცდომის error code-ი იქნება რა ვიცი 1 2 3 4. ან სხვა ნომერი რომელიც კიდე და ესეთი შეცდომა თუ მოხდა, ესე იგი ეს error-ის კოდი არის ეს, შეცდომის კოდი არის ეს. ახლა აქ ჩვენ მეტი არაფერი გვესაქმება, დავკეტოთ ეს raises ბლოკი და დავკეტოთ if-ის ბლოკი. კი ბატონო, კი ბატონო. შემდეგ უბრალოდ თუ აქამდე მოვიდა კოდი, ყველაფერი რიგზია და უბრალოდ გააკეთოს აი ეს კალკულაცია. ესე იგი, თუ user-მა შეიტანა 2024-ზე მეტი, მაშინ ეს raise exception გააჩერებს შესრულებას, გამოაგდებს ამ message-ს, გამოაგდებს მინიშნებას, რომ როგორ ჯობია და error code-ს. ქვემოთ აღარ ჩავა, ქვემოთ აღარ შესრულდება და პრინციპში ამით ჩვენ დავიჭერთ ამ სიტუაციას. ახლა მოდით თავიდან ისევ მე ამ ფუნქციას დავდროფავ, იმიტომ რომ ფუნქციის სტანი შეიცვალა და თავიდან შევქნი მას. ძალიან კარგი. ვნახოთ შეიცვალა თუ არა სიტუაცია, როდესაც სწორად შეყვავს, ნუ 2024-ზე ნაკლებია 2020 ნამდვილად. ყველაფერი მუშაობს, ანუ იმუშავა ამ ბლოკმა, ეს ბლოკი გაატარა, იმიტომ რომ ნუ 2020 ნაკლებია 2024-ზე. კი ბატონო, მაგრამ აი ახლა შემაქვს 2029, ეს მეტია 2024-ზე აშკარად და აი აქ ვიღებთ error, ხო, unrecognized exception condition, ესა და ეს. მოდით ვნახოთ, ესე იგი error code-ის code-ის მითითებას რამდენად სწორია. მე მგონი code-ის ნომერი მე არასწორად მივთითე, კიდევ ერთხელ ჩავანაცლებ. აი ნახოთ ასეთია 12 882. ასეთი code-ით გავუშვათ, ნახოთ ახლა და აღიხსნით რა სიტუაცია. წავშალე ფუნქცია, თავიდან შევქმენი, კიდევ ერთხელ ვუშვებ და აი აქ იმუშავე. ესე იგი, მე დამავიწყა, მეთქვა რომ გარკვეული კოდის გარკვეული მნიშვნელობების მატარებელია, ხო, გარკვეული, ანუ პირდაპირ თქვენ აიღოთ და გაწეროთ რაღაც კოდი, ამ შემთხვევაში არ არის კორექტული. მე ეს შეცდომით გითხარით, ამიტომ აი გარკვეული კოდი მიუთითე, რომელიც გვეხმარება და აი გამოაქვს ეს ყველაფერი. აი შეხედეთ error თვითონ აი ეს მხარე. აქ შეგიძლიათ სხვა რამე დაწეროთ. თქვენ ეს შეიტანეთო გვეუბნება, შემდეგ ჰინტი მითითება, ჯობია ამაზე ნაკლები შეიტანო და კონტექსტი, ნუ კონტექსტი უშუალოდ ის რომ ეს დაამატა თვითონ PLPG SQL-მა, ამ შემთხვევაში მე-6 ხაზიდან დაიწყო და შეცდომა აღზრა. თვითონ SQL state კოდი, აგერ არის შეცდომის კოდი, არის 12882. ახლა ამის დაზუთხვა ნამდვილად საჭირო არ არის, მაგრამ იცოდეთ, ეს გამოიყურება ასე. ამით ჩვენ დავიჭირეთ გარკვეული სიტუაციის შეცდომა. გავაგრძელოთ. პრინციპში აქ ჩვენ შეგვიძლია ეს კიდევ უფრო წინ წავიწიოთ და კიდევ უფრო დავამუშავოთ ეს ამბავი. და დააკვირდით როგორ გარდავქმნი ახლა ამ კოდს. ეს select-ი ამ შემთხვევაში ჯერჯერობით არ გვინდა, მე გავწერ კიდევ ერთ ფუნქციას შევკრი. create or replace. აქ იყოს age, დავარქვათ calc caller ფუნქცია, იყოს ასე, რა თუ გჭირდება ნახავთ ახლა. აქ იყოს იგივე birth date, რომელიც არის integer ტიპის, კი ბატონო, returns, ეს ყველაფერი returns. ეს ყველაფერი გვაწყობს როგორც არის integer ტიპის ტიპი დაბრუნდება ამ ფუნქციის მუშაობის შედეგად და ესეც რა თქმა უნდა PLPG SQL-ისთვის გვინდა language PLPG SQL. ხო, აი პატარა ზოგერები დავწერე, არ აქვს მნიშვნელობის ნამდვილში დიდი თუ პატარა დაწერთ, მაგრამ ნუ ერთი სტილი აიჩიეთ. ახლა აი ესე ჯობს არ არისო, ხო, ერთ სტილში გააფორმეთ. ახლა რატო ვაკეთებ მე ამას? დაგვირდით begin. აქ begin-ში მე ჩავაგდებ ასეთ
რამეს დაარეთორნე და დაარეთორნე age calc ფუნქციის მუშაობის შედეგი. აქ კიდევ გადააგზავნე birth date და აკვირდით როგორი კონსტრუქციაა, ესე იგი begin-ში მე ვარეთორნებ დეკლარაციას, დეკლარაცია არ გამომიყენებია, არც ერთი ცვლადის, პირდაპირ გადავედი begin-ზე და აქვე ვიძახებ სხვა ფუნქციას, აგერ არის თავში ეს ფუნქცია. hcalc და მასში ვაგზავნი birthdate. ხა რაში დამჭირდა მე ეს ცალკე ფუნქციის შექმნა, რომელიც იძახებს სხვა ფუნქციას. სიამდვილეში მე უფრო მეტი კონტროლი მაქვს ხოლმე, ასე თუ გამოვიყენებ exception დააკვირდით when, აი რაზეც ვილაპარაკე. exception when sql state შეხედე კოდს, კოდი არის 12882. then და აი აქ race შემიძლია ასე ცალკე კიდევ მეტი ესე იგი დამუშავება მიიღო. wrong birth year გქოთო დამატებითი რაღაცა ესეთი მანიშნებელი. როგორ გამოიყურება ეს მუშაობისას ახლავე ნახავთ. ხოლო აქ დავა return-ო ვთქვათ ნალი, return null. კი ბატონო და დავხუროთ ეს ბლოკი end-ით. მეტი პრინციპში აქ არაფერი არ გვინდა, ესე იგი არის დამატებითი დამუშავებელი ფუნქცია, რომელიც იძახებს აი ამ ფუნქციას, უშუალოდ შემსრულებელ ფუნქციას. ჩვენ აქ exception when, ესე იგი გააკეთე exception-ი აქტიურად, ასეც შეიძლება raise-ის შიგნით არის ამ exception-ის და დამატებით ეს კოდი თუ დაინახე SQL state, დაინახე, მაშინ აღძარი კიდევ ასეთი რამ. მოდით გამოვიძახოთ და ჯობია საქმეში ვნახოთ ეს რასაკეთებს, ხო? ამ შემთხვევაში მე ვიძახებ უკვე ამ ფუნქციას, ამ ფუნქციის სახელი არის caller. აიშე, ხო, caller, აქ თქვათ გავაგზავნოთ ჯერ სწორი მნიშვნელობა გავაგზავნოთ, გავუშვათ ეს ყველაფერი პრინციპში. ოღონდ რაღაცა სინტაქსის შემჩა, create or replace function დამოვიწყდა. სიტყვა ფანქშენის გაწერა. ხო, ფანქშენ არ უნდა დაგვეწყდეს. გავუშვათ კიდევ ერთხელ და type int does not exist, ალბათ integer-ი სადღაც არასწორად დამატებით, არასწორად შევიყვანე. returns, ხო, აი აქ არის შეყვანილი არასწორად. აი აქ integer, ესე იგი 1 ტეტი, რა თქმა უნდა, მე ну ეს სხვა მექანიკური შეცდომა იყო. შემდეგ exception when SQL state, ესე იგი exception when, აქ წერტილმძიმე კლავ დამავიწყდა, მოდით გამოყოთ, აი ჯობია გამოყოთ ხოლმე უფრო ვიზუალურად რო ჩანდეს. აი ახლა უნდა შემაკრიმინოს ეს ფუნქცია, შევკნათ. ფუნქცია შეიქმნა, ძალიან კარგი და გამოვიძახოთ. ჯერ ჩეულებრივად გამოვიძახოთ. დაბრუნა 24. ყველაფერი მუშაობს, თუ ნორმალურად შეგყავს დათო, ხო, მონაცემები. ახლა შევიყვანოთ არანორმალურად ასე ვთქვა. 2030, ხო? გავუშვათ და აი აქ hcalc color-მა დააბრუნა ნალი. არაფერი არ დააბრუნა, ისიც არიელია, მაგრამ მესეჯებში თუ გადავალთ, ნაის შეხედეთ დამატებით ასეთი მე თვითონ გავაკონტროლე კიდევ გარკვეული ფუნქციის გამოძახების შემდეგ გარკვეული კოდი მივიღე და ცალკე raise აი ესეთი message-ი აუძარი, ხო? აი message-ის განყოფილებაში ესეთი wrong birth year. გავაკეთე. შეიძლება იყოს ასეთი ფუნქციები, დამატებით შემომწმებელი ფუნქციები ან გარდამქმნელი ფუნქციები, აი ფუნქცია რომელიც ფუნქცია გამოიძახა და სხვანაირად დაამუშავა, ანუ ეს ტექნიკაც სასურველია, რომ გესმოდეთ. გარდა ამისა არსებობს კიდევ სხვა, არსებობს უფრო მეტი ინფორმაციის შემცველი მოქმედებები, კონსტრუქციები და მოდით ვნახოთ ახლა. სინამდვილეში ჩვენ შეგვიძლია უფრო შორს წავიდეთ. როგორ წავიდეთ? ამ ფუნქციას მე ავიღებ, აი მეორე ფუნქცია რაც არის და გადავაკეთებ. პირველი ფუნქცია რჩება, მაგრამ მეორე ფუნქციაში მე მეტი ინფორმაცია მინდა და გავაკეთებ შემდეგ რამეს. ეს ჯერ ერთი დეკლარაციას გავაკეთებ, ცვლადების declare, ხო? აქ მაგალითად error დავარქვა პირველ ცვლად CTX, ნახოთ ახლა რა არის ეს ტექსტური შეტყობინება, იქნება დაბრუნებული error MSG message. შემდეგ error
რა გვინდა კიდე details ტექსტური შეტყობინება, ესეც error code, ესეც ტექსტური შეტყობინება. Ну, რიცხვი კი არის კოდი, მაგრამ ბჭყალებში არის ჩასმული და საბოლოო ჯამში ტიპი არის ტექსტი და არა integer მაგალითად. რაც გვაძლევს ეს ჩვენ აი ცვლადები მე შევამზადე, მოდით აქ დაშორებულად იყოს ჯობს და ქვემოთ მე გავაკეთებ შემდეგ რამეს. Убрал трейзи რო არ იყოს, გავაკეთებ აი ესეთ რამეს. Get stacked the diagnostics ხო? აი ეს დიაგნოსტიკის, აი ეს ესე იგი ილეთია კიდევ ერთი დიაგნოსტელ დიაგნოსტიკა შემიძლია ჩაუტარო გარკვეულ შეცდომას და აგერ ამ ცვლადებში რომლებიც შევამზადე შემიძლია ასეთი პარამეტრები ჩავაგდო. ეს პარამეტრები უკვე შექმნილია BLBG SQL-ში და პირდაპირ აი დააგვერდით როგორ არის PG exception context. კონტექსტის მომენტი ჩააგდე ამ ცვლადში. შემდეგ ძიმით არის ესო. Error MSG ხო? Message-ში ჩააგდე message text. შემდეგ ცვლადში error details ჩააგდე pg exception detail. ეს ის გარეშე error code returned sql state. აი ესენი უკვე შექმნილია, ამიტომ ახლა ამერთად დაზეპირებაც არ არის საავადმყოფოდ გქონდეთ ხედელობაში. თქვენ შეგიძლიათ სისტემიდან ამოიღოთ კონტექსტის შეცდომის მესიჯის ტექსტი, დეტალები, ხო, ცალცალკე რაღაც დამატები დეტალები შეიძლება, კოდი მაგალითად და ეს ცვლადები, ეს ყველაფერი ჩავაგდეთ ჩვენ ცვლადებში, რომლებიც წინას არ მოამზადეთ გარკვეული ტიპებით, ყველა ტექსტური ტიპია როგორც ხედავთ და შემდეგ აიღოთ რეიზი და ყველაფერი ეს აღძრათ, ანუ გამოაგდოთ, ასე ვთქვათ, მესიჯის განყოფილებაში, მაგალითად raise info my custom handler ვთქვათ, აიღოთ, ხო? და ვთქვათ ას my custom handler. ჩემი შემუშავებული შეცდომების დამჭერი, ასე ვთქვათ, დამუშავებელი, ასე ვთქვათ, ხო? და წერთ raise info. აქ რა დავწერო? დავწეროთ error message, ხო? Error message. აქ პროცენტის ნიშანი და აქ ჩავაგდოთ, ანუ რა ჩავაგდოთ? Error message. MSG. კი ბატონო, წერტო ძიმე. მსგავსად გავაკეთებ დანარჩენი ცვლადების. თითო ცვლადი გამომაქვს ამ raise-ით. ნახავთ ახლა ვიზუალურად, რასაც მივიღებთ 400 ტორსები და გავასწოროთ და ჩავანაცვლოთ სწორად error details ალბათ. Details იყოს error. ცვლადი details. კი ბატონო, რა გვაქვს კიდე? Error code. code და error ctx context error ctx მეტი აქ return null-ი თვითონ აბრუნებს უკან ძირითად data output-ში nulls და მე მგონი ყველაფერი შევას თუ რამე არ გამორჩი თუ არა და გავასწორებ შეცდომები ახლა არ აუშვებს ხდება ხოლმე. ახლა მე ეს ფუნქციაც მინდა დავდროპო, სავარაუდოდ არ შემაკნევი ეს პირდაპირ. ნახოთ ამასაც და ხო, მე მგონი ყველაფერი შევავსე, მე მგონი არაფერი გამორჩა და ნახოთ როგორ იმუშავებს ეს. ცადოთ პირდაპირ replace-ი თუ და replace დება, თუ არა და დავდროპავ ამ ფუნქციას და თავიდან შევნით. და replace-ა, კი ბატონო, ამ შემთხვევაში არ არის არანაირი შეფერხება. ახლა ჩვენ, ну, ჯერ ერთი ნორმალურად შემყავს მონაცემები, არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს, დააბრუნა data output-ში. ასაკი ხოლო არანორმალურად თუ შეგყავს 28 მაგალითად, ხო მეტია 24-ზე, მაშინ რა სიტუაცია იქნება? ნახავთ ახლა messages განყოფილებაში. გავუშვათ, აქ არაფერი არ ჩანს, ხედავთ data output-ში null, ხო? არც უნდა იყოს არაფერი და აქ უკვე ჩვენს მიერ აწყობილი ფაქტიურად messages-ის ну компоненტები, ნაწილები, როგორც კიდე დაარქვათ. ესე იგი, ჩემი შექმნილი, ესე იგი, custom handler-ი. თვითონ message-ი არის აი
იქიდან წამოვიღო, პირველი ფუნქციიდან წამოვიღო, დააკვირდით, ეს birthday should not be more than ხო და აი ეს არის ზუსტად ის message, error message-ი, გადავიჭირეთ. Sad არის, რითი გადავიჭირეთ? Message text, აი ამ სისტემური ცვლადით. Შემდეგ შეცდომის დეტალები. დეტალებში ახლა დამატებით ჩვენი გარაფერი არ შეგვიტანია, ამიტომ სიცარიელი გამიტანა. Error code, კოდი კი ბატონო ეს არის უკვე. კონტექსტი პირდაპირ წამოიღო თვითონ PLPG SQL-ის კონტექსტი. Ну, რამდენად გჭირდებათ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. შეიძლება ზოგი არ გჭირდებოდეთ გამოტანა, ზოგი მეტად გჭირდებოდეთ, ზოგი ნაკლებად გჭირდებოდეთ. ამიტომ თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გინდათ მართოთ ეს. კიდევ რა შეიძლება აქ დავამატოთ? სინამდვილეში ჩვენ შეგვეძლო ეს შეგვემცირებინა. ეს ერთი ვარიანტია, ხო, ეს ვრცელი ვარიანტია, მოდით ასე დავარქვათ. მოდით ამ ფუნქციას მე დავაკოპირებ. ქვემოთ კიდევ შევქმნი. ხო, სხვა სახელით, ხო? ერთ ეგვე სახელი color 2 დავარქვათ, ხო, color 2. და აქ რა გვინდა? აქ ჩვენ პრინციპში მე ამოვაგდებ ამ ცვლადებს, არ მჭირდება. ნახეთ როგორ გავაკეთებ. Begin block-ი რა თქმა უნდა მჭირდება. შემდეგ ავიღებ exceptions უბრალოდ ასე. When is პრინციპში exception-ი სხვა შორის ხო მე აქ ერთ სტრიქონზე ვწერ ხოლმე ხშირად გარკვეულ exception-ში, მაგრამ ოდეს კითხვის მხრივ გარკვეულ სიტუაციებში აქვს მიზანშეწონილია, რომ ცალ-ცალკე სტრიქონებზე ჩამოიტანოთ, რომ ახსაქმელია კოდი უფრო. ანუ ესეც არ არის შეცდომა. აი როგორ წერ. Exception when SQL state გვინდა იყოს, მაგრამ რაც არ გვინდა, მე აი ამ დიაგნოსტიკას საერთოდ ამოვიღებ. დაკვირდით და პირდაპირ გავაკეთებ raise. იყოს my custom handler-ი. მე აქ message-ი უკვე აღარ მინდა და აღარც მაქვს დეტალებიც, სავარაუდოდ აღარ მინდა. ცოტა სხვანაირად გავაკეთე ამ raise-ებს მოუშლი და დავტოვებ რას დავტოვებ. დავტოვებ ასეთ რამეს. Error name აქ ეს უკვე აღარ გვაწყობს. აღარ გვინდა. ხოლო აქ error code ეს ცვლადი აღარ გვაქვს, ამიტომ აქ ეს QL error M აი ესეთი სისტემური პარამეტრია კიდე, რომელიც გამოიტანს შეცდომის დასახელებას, აი ესეთი რაღაცაც არის. აქ იყოს details, თქვათ, დავარქვათ და ამ details-ში მე ჩავაგდებ მაგალითად ეს პროცენტის ნიშანი რა გვინდა. ამ ცვლადის მაგივრად მე SQL state პირდაპირ ასეც შეიძლება გამოძახება ამ შეცდომის ნომერის. აი ესე. Null-ი იყოს, მაგრამ გარდა null-ისა მე აქ ავაკეთებ ასეთ რამეს. ესე იგი სხვათა შორის, ხო? ეს ერთ დონეზე ახლა მე კი ჩამოვწიე ეს, ხო, ეს კი ჩამოვწიე მე, მაგრამ ასე როდესაც წევთ, მაშინ ეს დონეც შეწით, ხო, ეს დონეც შეწით. ხო, ახლა მეორე სიტუაცია არის დანარჩენ შემთხვევაში, when დანარჩენი შეცდომების შემთხვევაში, არა ამ კოდით შეცდომა, არამედ დანარჩენი შეცდომების შემთხვევაში, when others, ასე შეიძლება დაიწეროს then. აი. დავწერთ ისევ raise-ით, რაც გვინდა, მოდით ამას დავაკოპირებ. Throw რომოვიგო და შევცვლი უბრალოდ მნიშვნელობებს. ხო, raise info my custom handler for others. თქვათ, ო დანარჩენი შემთხვევებისთვის. Error name-ი ხოთ შორის მე აქ დავშე ერთში შეცდომა, ახლა მომხდა თვალში. აქ მართალია სისტემურ ცვლადებს კი ვიყენებ, მაგრამ ეს მაინც ცვლადებია. და ეს ცვლადები მაინც სადღაც უნდა ჩავსვა რაღაც ბუდეში, ამიტომ პროცენტი არ უნდა წავშალო მე აქ. არა, ამიტომ ეს შეცდომა, ნაკაც იგივე, ქვემოთაც იგივე. ხო, ამ SQL error message და SQL state-საც დავტოვებ დანარჩენ შეცდომების შემთხვევაში, მოკლედ აი ამ ბლოკს მიაკითხავს. ხოლო ამ შეცდომის შემთხვევაში ამ ბლოკს მიაკითხავს. ხო, აი ესეთი სიტუაცია. მე მგონი აქაც ყველაფერი ავაწყოთ. ნახოთ ახლა გამოვიძახოთ ეს, ხო? ეს ახალი ფუნქციაა, ამიტომ შექმნა არის მის საჭირო. ეს ფუნქცია არ შეიცავს დიაგნოსტიკას უშუალოდ აბსოლუტურად ყველა კომპონენტის
შემოტანას. ჩვენ როგორც ჩანს მე გამომრჩა უშუალოდ დახურვა სწორად language PLP GSQL-ის, ხო, ეს აუცილებელია, მაგაზე მე ჩქვებოდა. შევქნათ ეს ფუნქცია. შეიქმნა, სხვა სახელით არის ეს ფუნქცია, calc caller 2. ჯერ სწორად შევიყვანოთ, როდესაც რიგზია ყველაფერი, ნახოთ, გავუშვათ, კი ბატონო 1 წელი დააბრუნა, ახლა არასწორად შევიტანოთ. აბა, ნახოთ რა სიტუაცია გვექნება ასეთ შემთხვევაში. Data output-ში არაფერი არ გვაქვს, null. კი ბატონო, ამას ველოდით. ხოლო მესიჯებში არის ასეთი სიტუაცია, my custom handle error name და წამოიღო ზუსტად აი პირველი ფუნქციიდან ამ ერორის განსაზღვრის ტექსტი, აი აქ რაც გავწერთ. ხედავთ. ხოლო error detail-ებში, დეტალებში წამოიღო უშუალოდ ამ შეცდომის ნომერი. Ну, моглец да გასაგებად რომ ვთქვათ, შეცდომებთან მუშაობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია, როდესაც პროექტი არ არის მცირე, ძალიან მცირე და მდგრადი გვინდა რომ იყოს, ესე იგი, რამდენად თქვენ ესე იგი წინასწარ განსაზღვრავთ ამ შეცდომების გარკვეული რაოდენობით, ხო? Ну, ყველა შეცდომას ახლა შეუძლებელია აბსოლუტურად წინასწარ განსაზღვრო, ესეც იცოდეთ, მაგრამ ძირითადად შეცდომებს თუ მოუგცებთ თავში ასე კონტროლის ქვეშ გეყოლებათ, მით უფრო მდგრად იქნება თქვენი პროგრამა, ხო? მით უფრო უცებ გამარტივდება მისი დებაგინგი თუ თუნდაც გაფიქსვა, ან იგივე ოპერატორისთვის დაინახავს ამ შეცდომას, აჰა, ესე იგი, არასწორად შემიყვანია, სწორად უნდა შევიტანო. თუ ესენი არ იქნება, მაშინ გამოვა რაღაც ზოგადი დეფოლტ წარწერები რაღაც შეცდომა, ან გამოვა სისულელე, მაგალითად -1, რაც გამოვიდა ჩვენთან, და აშკარად ადამიანი ხედავს, რომ სისულელე პასუხია, პროგრამა გაუმართავად მუშაობს ლოგიკურად მაგალითად. თუმცა ტექნიკურად, სინტაქსურად სწორია ყველაფერი, მუშაობს პროგრამა, მაგრამ ლოგიკური სისულელია, ხო? და ეს არ არის კარგი, ეს არ არის კარგი, ამიტომ გარკვეულ დროს ეს ექსეპშენები და ესეთი რეიზით სხვადასხვა კონსტრუქციით ამისთან დამუშავება, რაც გაჩვენეთ, ჩვენთვის ძალიან ეფექტური ინსტრუმენტია, ამიტომ რომ პროგრამა იძენს მდგრადობას, პროგრამა ო პროფესიონალურად არის უფრო გაკეთებული, ვიდრე ის უბრალოდ დაწერე და რაღაცას აკეთებს. ხო, ამიტომ კონტროლი გარკვეული უკუკავშირი, შეიძლება ასეც დავარქვათ, საჭიროა, ну, კარგ პროგრამებში. კარგი, პრინციპში სულ ეს არის, ისე ჩვენებაც მინდოდა, შეიძლება საერთოდ გარკვეულ მომენტში შეიძლება არ დაგჭირდეთ ექსეპშენები, როგორც გითხარით, კოდ საბოლოო ჯამში ანელეს, მაგრამ ну, არის გამოვალი სიტუაციები, როდესაც გინდათ უცებ მიხვდეთ რაშია საქმე. გავუშვით რაღაცა კოდი, მაგრამ ლოგიკურ სისულელეებს აგდებს, ხო, პასუხად და ამ შემთხვევაში ექსეპშენები გვეხმარება. კიდევ სხვა რამეში შეიძლება მიმთითებელი იყოს გარკვეული კომპონენტის, რაც ჩვენმა კოლეგამ, ან ოპერატორმა, ან იუზერმა არ იცოდეს. თუმცა აი ექსეპშენები ჩვენთვის ძალიან ძალიან კარგი რამ არის. მოდი დავასრულოთ და შემდეგ აკვეთილზე განვარცხოთ კიდევ ეს საინტერესო თემა. კარგად გრძანდებოდით.